Harbiz გრძელვადიანი ხედვა შეიმუშავა, რომლის პრეზენტაციასაც დღეს პრემიერ-მინისტრი დაესწრო. Ანალიტიკური დოკუმენტი მოიცავს განათლებისა და მეცნიერების ყველა დონეს, სკოლამდელ ზოგად უმაღლეს განათლებას და მეცნიერების განვითარებას. Არსებული სისტემის კვლევებს მსოფლიო ბანკის მხარდაჭერით განხორციელდა, რის შემდეგაც სტრატეგიული მიმართულებების განსაზღვრისთვის რეკომენდაციები შემუშავდა. დღეიდან იგეგმება ხედვაში გაწერილი კონკრეტული თემების საჯარო განხილვები, რის მერეც დოკუმენტს სამოქმედო გეგმის სახით საქართველოს მთავრობა დაამტკიცებს. Am საქმეში დახმარების მინდა თუ ჩართული ამ სტრატეგიით განათლების და მეცნიერების სისტემის შესწავლა ნათლად დაგვანახა რომ არა თანმიმდევრული რეფორმების გატარება და არა სისტემური მიდგომა ის მთავარი ფაქტორებია რომლებიც აფერხებდა წლების განმავლობაში ჩვენს ქვეყანაში განათლების სექტორის განვითარებას და ეს არის და შედეგი ის რომ საქართველოს წლების განმავლობაში იყო სამწუხაროდ ევროპაში ბოლო ადგილზე განათლების დონის მიხედვით ყველა ის მე ვიტყოდი სიკეთე რომელსაც ევროპასთან დაახლოება ინტეგრაცია და კონკრეტულად ასტრიების ხელშეკრულება მოგვიტანს განათლების განვითარებას მოხვება საქართველოს მოგვია იყო ვალდებულება რომ უზრუნველყოს ხარიცხიანი და ხელმისაწვდომ განათლება საქართველოში რეფორმების ტემპი და მოცულობა განათლების სფეროში ბოლო 10 წლის განმავლობაში იყო განსაკუთრებული და უნიკალური. იყო მიღწეული პროგრესი გამჭვირვალობის მხრივ, თუმცა ამ რეფორმებმა არ გამოიწვია განათლების ხარისხის ამაღლება. საქართველოს განათლების სისტემა ჯერჯერობით საერთაშორისო ტესტს ვერ აბარებს. ამიტომ აუცილებელია დამატებითი ძალისხმევა იმისთვის, რომ განათლება უფრო ხარისხიანი გახდეს. უნდა გაუმჯობესდეს მასწავლებლების მომზადების დონე და გაიზარდოს მათი შრომის ანაზღაურება. დოკუმენტში წარმოდგენილი სტრატეგიული მიმართულებები ნამდვილად უზრუნველყოფს იმ გამოწვევების დაძლევას, რომელიც დღეს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს წინაშე დგას. რაც მთავარია, რაც მნიშვნელოვანია, ეს დოკუმენტი ეფუძნება კვლევას, ანალიტიკურ სამუშაოებს. ზუგდიდის რაიონის სოფელ რუხჟიანგურის ხიდიდან 1 კილომეტრის მანძილზე მულტიფუნქციური სავაჭრო ცენტრი აშენდება. პროექტის შესახებ დღეს ეკონომიკური საბჭოს ხდომაზე იმსჯელეს, რომელიც მთავრობის ადმინისტრაციაში გაიმართა. სავაჭრო ცენტრში, რომლის მშენებლობა 2015 წლის გაზაფხულზე დაიწყება და შემდგომაზე დასრულდება, ასევე განთავსდება ბანკი, ვეტერინარული კლინიკა, ფოსტა, აფთიაქი, მცირე სამაცივრე დანადგარები და სოფლის მეურნეობის პროდუქტების მიმღები პუნქტი. ეკონომიკური საბჭოს ხდომაზე ასევე განიხილეს წყალტუბოს განვითარების კონცეფცია და მოისმინეს საპარტნიორო ფონდის საქმიანობა. ემუქრება თუ არა საფრთხე ჟენევის მოლაპარაკებების ფორმატ საქართველოს საგარეო წყებაში აცხადება რომ ოკუპირებულ აფხაზეთსა და რუსეთს შორის მოკავშირეობისა და ინტეგრაციის შესახებ შეთანხმების გაფორმების შემთხვევაში ჟენევის მოლაპარაკებების შესაძლოა კითხვის ნიშნის ქვეშ დადგეს საკითხს უმრავლესობაც გამოეხმაურა დეპუტატები ამბობენ რომ საქართველოს ხელისუფლება ფორმატის შესანარჩუნებლად ყველა ბერკეთს გამოიყენებს ასეთმა ხელშეკრულებამ რომელიც მოსკოვსა აქვს წარდგენილი აფხაზეთის დე-ფაქტო ხელისუფლებისათვის შესაძლოა სერიოზულად დააზიანოს არაქართულ-რუსული მოლაპარაკებები მხოლოდ არამედ საერთოდ ეს ჟენევის პროცესი შესაძლოა ჩვენ ამას არ ვისურვებდით და ფიქრობ ჩვენი ძალისხმევა მიმართული უნდა იყოს სწორედ იმისკენ რომ ჟენევის ფორმატი შევინარჩუნოთ და მოლაპარაკებების ის ხარისხი რომელიც მრავალი წითელი ხაზით არის შემოფარგლული შევინარჩუნოთ საქართველოს პრეზიდენტი დღეს ომბუდსმენთან არსებული ეთნიკური და რელიგიური უმცირესობების საბჭოს წევრებს შეხვდა. უმცირესობის წარმომადგენლების განცხადებით მათ გიორგი მარგოლაშვილთან ისაუბრეს უმცირესობების პრობლემებზე, მათ შორის განათლების სფეროში შექმნილ ვითარებაზე, რომელიც ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებების ფარგლებში უნდა განხორციელებული ცვლილებების შედეგად შეიქმნა. შეხვედრისას მხარეები შეთანხმდნენ, რომ მსგავსი შეხვედრები რეგულარულად გაიმართება და პრეზიდენტის ადმინისტრაცია კვლავ განაგრძობს პროექტების განხორციელებას ეთნიკური უმცირესობებისთვის. ჩვენ ქონდა ძალიან სიღრმისეული და პრობლემატური დისკუსია იმ თემებთან დაკავშირებით, რომელიც ამ სფეროებში არსებობს და რომელთა გადალახვაც რეალურად ერთის მხრივ გახდის საქართველოს ბევრად უფრო მეტად საქართველოს, იმიტომ რომ საქართველო არის ტოლერანტობის კულტურა და ამავე დროს საქართველოს გახდის უფრო მეტად ევროპასაც, იმიტომ რომ ეს ის მიმართულება, რომლისგანაც ჩვენ ყველა მივისწრაფით. განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და აუცილებელია, რომ ეთნიკური და რელიგიური უმცირესობები ცნობდნენ თავს ჩართულად საზოგადოებრივ ცხოვრებაში. ჩვენ ხელს შეუწყოთ უმრავლესობის გასაშეხვედრების ორგანიზებას. პრობლემები არის ის, რაზეც
საზოგადოება საუბრობს, რა თქმა უნდა, ეხება ინტეგრაციის საკითხებს, იმ ინციდენტებს, რომელზეც იყო საუბარი იგივე მუსულმანურ ქვეყნებთან დაკავშირებით, ზოგადად ქვეყანაში მიმდინარე პროცესებს. ჩვენი მიზანია, რომ მსგავს შეხვედრებით ხელი შეუწყოთ ინფორმაციის გაცვლას და კონკრეტული საკითხების გადაწყვეტას. ჩემი მხრიდან განსაკუთრებით ის პრობლემები იქნა წინა პლანზე წამოწეული, რომელიც არის მოხის, რომელიც ეხება მოხის მეჩეთს, ქობულეთში მუსლიმურ სასულიერო მუსლიმურ პანსიონატს და შესაბამისად ამ თემებთან დაკავშირებით მივიღეთ ძალიან კარგი დამოკიდებულებები. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ზოგადად საქართველოში რელიგიური უმცირესობებმა იგზონ თავი დაცულად, საკუთარი უფლებების რეალიზება შეძლოს ყველამ. აქედან გამომდინარე ასეთ შეხვედრები არის ძალიან მნიშვნელოვანი. საქართველოს პრეზიდენტმა დღესვე კომენტარი გააკეთა რუსეთსა და ოკუპირებულ აფხაზეთს შორის ეგრეთ წოდებული სტრატეგიული თანამშრომლობის შესახებ არსებულ დოკუმენტზე. გიორგი მარგველაშვილის თქმით, შეთანხმება არამხოლოდ სახელმწიფო ინტერესებს უქმნის საფრთხეს, არამედ აზიანებს აფხაზეთის ინტერესებსაც. ნებისმიერი ასეთი ანექსიისკენ გადადგმული ნაბიჯი არის სამგებიანი არამხოლოდ მთლიანად სახელმწიფო საქართველოსთვის, არამედ სამგებიანია ყველა იმ ეთნიკური ჯგუფისთვის, რომლის მომავალიც და დაცულობაც მხოლოდ საქართველოს სახელმწიფოში არის. ამას ჩვენ ვამბობთ გარეთღიად, ამ თვალსაზრისით კიდევ უფრო გააქტიურებული ვართ, გადავდგავთ შემდგომ ნაბიჯებს. ბუნებრივია, სამწუხაროდ ეს თემები არ წყდება ერთბაშად და ეს ის პოლიტიკაა, რომელსაც ჩვენ ყველა ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, ალბათ 10 წლების განმავლობაში უპირისპირდებით. მაღალჩინოსნების პრემიების და სახელფასო დანამატების შესახებ საუბრობს ოპოზიცია ნაციონალურმა მოძრაობამ წარმოადგინა ის 8 ყველაზე მაღალ ანაზღაურებადის მინისტრი, რომელთა სახელფასო დანამატი და პრემია 2014 წლის იანვრიდან აგვისტომდე საშუალოდ 30,000 ლარს უდრიდა. ნაციონალური მოძრაობის განცხადებას დღეს უმრავლესობამაც უპასუხა. პრემიების მიღება ხდება ქვეყანაში, სადაც 2 წელი არ გაზრდილა პენსია, სადაც ფასები ყოველდღიურად იზრდება საწვავზე, საკვებ პროდუქტებზე. ამ ბიუჯეტშიც, რომელიც ახლა წარმოგვიდგინა ფინანსთა მინისტრმა, 350 მილიონით არის გაზრდილი ჩინოვნიკების ხელფასები. პრემია არ ამიღე არც ერთი თეთრი წელს. ეს არის ის დანამატი, რომელიც განსაზღვრულია პრემიერ-მინისტრის ბრძანებით და თქვენიცით, რომ მას შემდეგ რაც ჩვენ მოვედით ხელისუფლებაში, მინისტრების შრომის ანაზღაურება ჯერადად შემცირდა. პრემია მაქვს ნამდვილად ერთხელ აღებული. ეს არის დაახლოებით 6000 ლარი თვარჩდები, რაც შეეხება დანამატს, ჩვეულებრივად სტანდარტულად ვიღებენ დანამატს, რასაც იღებს ყველა მინისტრი, რაც არის თარობის დადგენილებით გაწერილი. ჩვენი ოპონენტების მხრიდან ორიგი ხრიკი გახლავთ, რომელზეც ალბათ პასუხი უნდა გაეცეს. ჩვენი სამინისტრო მუდამ იყო გამჭირვალე და არანაირ ზედმეტ არც დანამატს და არც პრემიალურებს არ გავცემ. ჩვენ ყველანაირი ინფორმაცია საიძეც გამოფენილი და შესაბამისად ყველა შეუძლია გადაამოწმოს, წერილიც იქნება თუ სხვა ხერხებით. კიდევ ერთი თემა, რომელზეც ნაციონალური მოძრაობა საუბრობს, მასწავლებელთა სერტიფიცირების შესახებ მთავრობის მიერ ინიცირებული კანონ პროექტია. უმცირესობა აცხადებს, რომ არსებობს კითხვები, გაუგებარი არატომ გაუქმდა სერტიფიკაციის ვადა და რატომ აწესებს უკვე სერტიფიცირებული მასწავლებლებისთვის ახალ სქემაზე გადასვლა დამატებით პირობებს. განცხადება ამ თემაზე დღის მეორე ნახევარში განათლების მინისტრმაც გააკეთა. დაახლოებით 60,000 მასწავლებელი ყავს, აქედან 20,000 არის სერტიფიცირებული და რატომ გააუქმა მთავრობამ ის მუხლი, კანონის ის მუხლი, რომლითაც სერტიფიცირება ძალაში იყო 8 წლის განმავლობაში, ფაქტობრივად 20,000 მასწავლებელს გააუქმდა სერტიფიკატი. რატომ არ ემატება მასწავლებლებს და მით უმეტეს სერტიფიცირებულ მასწავლებლებს იანვრიდან ხელფასები? ვინც გაიარა სერტიფიცირება, მათ ყველაფერი უნარჩუნდებათ ახალი სქემის ფარგლებში. ესა კითხი ბევრჯერ დაისვა, ბევრჯერ გავეცით პასუხი, ამის შესახებ ეციან პედაგოგებმა. შესაბამისად კიდევ ერთხელ ვამბობ იმისთვის, რომ ვინც დასვა ეს შეკითხვა, მისთვისაც იყოს ნათელი. ხელფასის ზრდა, რა თქმა უნდა, რა დანამატებიც აქვთ ყველაფერი უნარჩუნდებათ, ამის გარდა სახელფასო ზრდა 2015-2016 სასწავლო წლებში კიდევ ორ ეტაპად განხორციელდება. საარჩევნო გარემოს გაუმჯობესება, საარჩევნო სიების დაზუსტება და წინა საარჩევნო საეთერო დროის თანაბრად გადანაწილება, ეს საკითხები განიხილეს ოპოზიციური ინტერპარტიული ჯგუფის წევრებმა ევროპის საბჭოს ოფისში შეხვედრაზე. ჯგუფის წევრების თქმით, მთავარი მოთხოვნა და რეკომენდაცია მაჟორიტარული სისტემის გაუქმება და პარლამენტის პროპორციული სიით ფორმირება. აღნიშნული ფორმატით ჯგუფის წევრები მომავალ კვირას შეხვედრებს საკანონმდებლო ორგანოშიც გეგმავენ.
მე განვიხილავ ევროსაბჭოს ჩვენს პარტნიორად და აუცილებლად მიმაჩნია, რომ მათ გავაცნოთ ჩვენი პროექტები, რათა ისინიც ჩაერთნონ ამ პროცესში და მოხდეს ნორმალური საარჩევნო გარემოს დამკვიდრება საქართველოში ერთხელ და სამუდამოდ. დღეს არსებული ნორმა საშუალებას აძლევს ხელისუფლებას, რომ დაახლოებით 25-30% მანდატებისა მოიპაროს პარლამენტსა და საკრებულოში, ანუ არ მიიღოს ხმები, მაგრამ მიიღოს მანდატები, იქურდოს. ამიტომ ჩვენი ფორმულა არის მარტივი, რომ რამდენ ხმასაც მიიღებ ამ მრჩეულის მხრიდან პროცენტულად, იმდენი მანდატი მიიღო პროცენტულად საკრებულოსა და პარლამენტში. ჩვენ ყველა ერთად უკვე შევთანხმდით, რომ შევცვალოთ უკვე პარაზიტებად გადაქცეული მაჟორიტარული ინსტიტუტი და მის ნაცვლად გადავიდეთ ერთიან პროპორციულ სიაზე, რაც არის სრული გარანტია იმისა, რომ პარტია, რომელიც 53%-ს აიღებს ხმებისას, ის მიიღებს 53%-ს მანდატებისას.